Hey, მოკე სალამით, მეგობრებო, მე ვარ Crazy Matt. როგორც გვეცით, დღეს შემოგთავაზებთ TikTok-ზე რეაქციას, ოღონდ ბევრს ამოუვიდა ყელში ქართველი TikToker-ების რეაქცია. მოდით დღეს გავაკეთოთ უცხოელი და ცოტა სექსუალური TikToker-ების რეაქცია, რომელიც დევს, რა თქმა უნდა, ჩვენს YouTube-ში. იმედია, მოგეწონებათ დღევანდელი ვიდეო და თუ გიათ რომ გამოვიდეს მსგავსი ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ და თუ ავა 5000 ლაიქზე, ოღონდ ამ ერთი თვის განმავლობაში, აუცილებლად გამოვა შემდეგი ნაწილიც. წავიდა. აჰა, მორჩა. შემდეგი. ეს რა შვება, ვნახოთ. ეგ რა იყო ეხა? Are you okay? Yes. No. Yes, no. Yes. No. Mhm. Okay, okay, okay. Ladies, I want to see you back it up. და რავი, ანუ აკაც როგორც ჩანს ისეთი ვიდეო აღმოჩნდა, სადაც ძირითადად ქალბატონები ამარიაჟებენ საკუთარ სხეულს, თან საკმაოდ დიდი სხეულის ნაკვთები აქვთ, ასე რომ წავიდა და გავაგრძელოთ ჩვენი ვიდეოს ყურება. ოპა, აი და ო სამა. ლამაზია ძალიან, მეგობრებო, უნდა თქვათ. მჰმ, შემდეგი. ხადამ ბიჭო. ოპა. არ მოველოდი, არ მოველოდი ძმაო. არა. და ანუ TikTok-ი რისი აპლიკაცია? ოკეი. ოპა. კაი და თუ აქვს? კაი tato აქვს. რა გამოჩნდა მე არ ვიცი, მაგრამ აინც. Sin city was a maybe. Angels like you. Damn your girl so fine but her breath is like ooh. She say she want to dance but she don't know how to woo. არასრულ პრობლემა შეიკავეთ მეგობრებო. ამ ვიდეოს ყურებისგან თავი. იმიტომ რომ რო თქვა ახლა რომ ეს ვიდეო ძალიან აღლა დგას თქო ქართულ TikToker-ებზე, თქო შეიძლება რაღაც ხრი მოგატყოთ, იმიტომ რომ რავი, ანუ უბრალოდ საკუთარი ტანიდან აქვს შექმნილი ეს ვიდეოები, მაგრამ გავაგრძელოთ მაინც უყუროთ და ნახოთ, ნახოთ რა იქნება. ეს რა მამაკაცური ქალი ჩანს? რა შევა, რა გააკეთა ეხა? ეს მაგარი დაბალი გოგოა ეხა. ბუჩქის ხელა გოგოა, ხელა პატარა. გავაგრძელოთ, გავაგრძელოთ. ნუ ეს მელოდია ტყვა ტრენდი იყო თუ რატო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეხვდა უკვე. არა, ეს ძალიან სანცარებს, ეს გოგო არ მომწონს. ოპა. Y'all got me messed up thinking I'm gonna do this trend. I'm absolutely not doing it. Mhm. Adao. Ara masi TikToker-ები ყოლია. Head out. Ara su makiajები და რაღაც რაღაცეები. ჯერჯერობით ისეთი არ არის შეხოდრილა. ბუნებრივი სილამაზით რა. You know I'm your type, right?
Oho. Shit. Ან ძირთადად არის სულ მარიაჟი. სულ. აუ რა კაი ტატუები ახატია ტიკეში, გახედი შენ. კაი ტატუა ძან. შვენიერი ვიდეოები უდევთ, ოღონდ არის სულ ერთ სტილში ძირთადად. მარიაჟობა, ნუ ქართველებსაც სურთ, გააკეთოს გავსი ვიდეოები მარიაჟონ საკუთარი გარკვეული სხეულის ნაწილებით, მაგრამ ფიქრობ ნაკლებად გამოსდით რა. გავაგრძელოთ ვიდეოს ყურება. არა ბიჭო, არ მოწონს, ძალიან დიდი არის რა. ძალიან დიდია. წავიდა. ყველა სტატუა ხატია თითქმის. საშინელება პირდაპირ. არა მომწონს, ანუ ვერ ვიტყვი რომ მომწონს, იმიტომ რომ უბრალოდ ლამაზი გოგები არიან, მეტი არაფერი. აგე. რატო იმანჭება ასე? ფერაცა. დიდი მომავალი გერის. ამასაც ძალიან არ გამოსდის ცეკვა. ძალიან არ გამოსდის. ა თმის შეკრა იცის ახლა ზო, ვერაფერს არ დაუშლი. შენი რა შეიკრა. დღეისათვის სულ ეს იყო, რაც უყურეთ ჩვენ. თუ მოგეწონათ, აუცილებლად დალაიქეთ. რავი, ბევრი წერს გაანებე TikTok-ს თავიო, მაგრამ რავი, ბევრს აინტერესებს ეს რეაქციები და შესაბამისად თუ იქნება ლაიქები და მოთხოვნა, აუცილებლად გადავიღებ შემდეგ ნაწილსაც. დღეს კიდევ დაგემშვიდობებით, აბა თქვენც და მომავალ შეხვედრამდე.